მე მოვედი იმისათვის რომ წავიდეთ ტაძარში და მადლობა შევსიროთ ღმერთს გადარჩენისათვის. მე ახლა მაცნობეს რომ საშიშროება რეალურია. შეიძლება ამ საშიშროებამდე დარჩა სულ რამდენიმე წუთი. ამიტომ ჩემო სულიერო შვილებო, გეძლევართ ლოცვა-კურთხევა, რომ აბრძანდეთ ახლა და წავიდეთ ერთად წმინდა გიორგის ეკლესიაში და მადლობა შევსიროთ უფალს. სიტყვა ეძლევა საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოს თამაზ გამყრელიძეს. ამხანა გამყრელიძის შემდეგ თქვენ მოგცემთ სიტყვას შესავლის სახით. შემდეგ მოემზადოს ამხანაგი სტაროდუცევი. პატივცემულო ამხანაგო დეპუტატებო, ჩემს გამოსვლაში მინდა შევეხო მოვლენებს, რომელთა შესახებ მსჯელობა ამა თუ იმ ფორმით არაერთხელ გამართულა ჩვენს ყრილობაზე. ყრილობა დაიწყო კიდეც იმით, რომ პატივი მივაგეთ 1989 წლის 9 აპრილს თბილისში განვითარებულ მოვლენათა უდანაშაულო მსხვერპლთა ხსოვნას. და ეს შემთხვევითი არ არის. თბილისში დატრიალებულმა ტრაგედიამ შეაძრწუნა ყველა. დარტყმა მიაყენა იმ ზოგად საკაცობრიო ფასეულობებს, რომელთა შესახებ ამდენს ვსაუბრობთ ჩვენს ყრილობაზე. მომხდარის შედეგების, სოციალურის და პოლიტიკურის წინასწარმეტყველება ახლა შეუძლებელია. საკითხები, რომლებზედაც მე ვისაუბრებ, ეხება ჩვენი სახელმწიფოს იმ ახალი კურსის საფუძვლებს, რასაც გარდაქმნა, განახლება, დემოკრატიზაცია, საჯაროობა ეწოდება. დარის განხორციელებაზეც საბოლოო ჯამში დამოკიდებულია ფორმა და ხასიათი ჩვენი მრავალეროვანი სახელმწიფოს და შესაძლოა მთელი ჩვენი პლანეტის შემდგომი არსებობისა. მე შევეხები 9 აპრილს თბილისში განვითარებულ ტრაგიკულ მოვლენებს და შევეცდები განმარტო ისინი ჩვენს სახელმწიფოში სამართლებრივი მექანიზმის ფუნქციონირების და კონსტიტუციური სამართლის კუთხით. конституционного права. Нужно სიმართლე სრულად უნდა გამოვლინდეს და ითქვას. მხოლოდ ამ პირობებში შეიძლება მივიღოთ გარკვეული სამართლებრივი გარანტია იმისა, რომ მსგავსი ტრაგედია არსად და არასდროს აღარ განმეორდება მომავალში.
ჩვენი ქვეყნისთვის და მთელი საერთაშორისო საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა, რომ ამა წლის 9 აპრილს დილის 4 საათზე არასანქცირებული მიტინგის და მშვიდობიანი დემონსტრაციის დაშლის საბაბით თბილისში ადგილი ჰქონდა თავისი სისასტიკით უპრეცედენტო მასობრივ დარბევას უდანაშაულო ადამიანებისა, რასაც შედეგად სხვერპლი მოხვა. Митинги, რომელზეც 10000-მდე ადამიანი შეიკრიბა, მიმდინარეობდა მშვიდობიანად. ყოველგვარი ძალადობისა და ძალადობისკენ მოწოდების გარეშე. როცა მთავრობის სასახლის წინ მოედანზე ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე გამოჩნდნენ ტანკები და ჯავშან ტრანსპორტიორები. მოახლოებული საფრთხის მოლოდინში ადამიანები ანთებული სანთლებით ხელში ლოცულობდნენ და მღეროდნენ. ამ სურათის სრულა დეტალურად აღდგენა შესაძლებელია არსებულ ვიდეო და ფოტო მასალაზე. დაზარალებულთა და მიტინგის სხვა მონაწილეთა მრავალრიცხოვან ჩვენებებზე დაყრდნობით. როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ეს ვიდეო მასალა დღეს 7 საათზე აქ ნაჩვენები იქნება. სამხედრო ნაწილების მიერ ხელკეტებთან ერთად გამოყენებული იქნა მესანგრეთა ნიჩბები და მომწამლელი ქიმიური ნივთიერებანი. რის შესახებაც ოფიციალურად განაცხადა საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის ჯანდაცვის სამინისტროს სპეციალურმა კომისიამ, რომლის მუშაობაში მონაწილეობას იღებდნენ მოსკოველი და ლენინგრადელი ექსპერტები, უფრო მოგვიანებით კი ასევე ჩვენს მიერ შვეიცარიიდან, გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკიდან, საფრანგეთიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან მოწვეული უცხოელი სპეციალისტები, ექიმები და ტოქსიკოლოგები. ეს სამხედრო ოპერაცია, რომელსაც ხელმძღვანელობდა ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის ჯარების მეთაური გენერალ პოლკოვნიკი როდიონოვი, როგორც ჩანს, ჩაფიქრებული იყო არა როგორც მშვიდობიანი მიტინგის დაშლის ოპერაცია, არამედ როგორც წინასწარ დაგეგმილი სადამსჯელო ოპერაცია, რომელიც ადამიანთა განადგურებას ისახავდა მიზნად. ამას გვაფიქრებინებს ის, რომ ოპერაციის წინ სამხედროებს არ მიუმართავთ გამართლებელი მოწოდებებისა და ქმედებებისთვის. ჯარისკაცები ბლოკავდნენ გასასვლელებს, თავს ესხმოდნენ მოქალაქეებს, უშენდნენ მათ ხელკეტებსა და მესანგრეთა ნიჩბებს, არინდობდნენ მწოლიარე მოშიმშილეებს, ხანდაზმულ ქალებს, გოგონებს, ექიმებს და წითელი ჯურის წარმომადგენლებს, მისდევდნენ გაქცეულებს, ურტყამდნენ დაჭრილებს, სამედიცინო პერსონალს სტაცებდნენ მათ ხელიდან. მათ დარტყმებს ვერ გადაურჩნენ ადგილობრივი მილიციის წარმომადგენლებიც, რომლებიც აღასრულებდნენ რა თავიანთ სამსახურეობრივ მოვალეობას, მოქალაქე და გადარჩენას ცდილობდნენ. ოფიციალური მონაცემებით ტრაგედიის ადგილზე გარდაიცვალა 16 ადამიანი, რომელთაგან 14 ქალია. მათ შორის ყველაზე ხანდაზმული 70 წლის იყო, ყველაზე უმცროსი კი 15-ის. სამი ადამიანი საავადო მყოფოში გარდაიცვალა. მოგვიანებით ცენტრალური სამხედრო პრესა და თვით პიონერსკაია პრავდაც კი წერდნენ, რომ ქართველი მამაკაცები თურმე საკუთარ ქალებსა და ბავშვებს ხოცავდნენ. ჯარისკაცები კი თურმე ნუ იტყვით და მათ გადარჩენას ცდილობდნენ და გააფთრებული მამაკაცების მხრიდან თავდასხმისგან იცავდნენ. საერთოდ აღმაშფოთებელია ის ფაქტი, რომ მასობრივი ინფორმაციის საშუალებები, განსაკუთრებით ცენტრალური პრესა და ტელევიზია, პროგრამა „ვრემია“ არასწორად ტენდენციურად აშუქებდნენ ამ მოვლენებს. ამტკიცებდნენ, რომ ადამიანები გაუგებარი მიზეზებით წარმოშობილ ჭყლეტაში დაიღუპნენ. ეს ყველაფერი გვაოცებს თავისი არაკომპეტენტურობითა და პრიმიტიულობით. განსაკუთრებით შემაძრწუნებელია დემონსტრანტების წინააღმდეგ ტოქსიკურ ნივთიერებათა გამოყენების ფაქტი. ეს ყველაფერი შეუთავსებელია ცივილიზებულ საზოგადოებაში მიღებულ ზნეობრივ და სამართლებრივ ნორმებთან და უნდა განიხილებოდეს როგორც საკუთარი ხალხის და ზოგადად კაცობრიობის წინააღმდეგ განხორციელებული დანაშაული. არანაკლები დანაშაული იყო დიდი ხნის განმავლობაში ტოქსიკურ ნივთიერებათა გამოყენების ფაქტის დამალვა, რასაც შედეგად მოყვა გაზით მოწამლულ მსხვერპლთა მდგომარეობის გაუარესება და ზოგიერთის დაღუპვა, რადგან ამ ადამიანებს დროულად არ აღმოუჩინეს შესაბამისი სამედიცინო დახმარება. მეტიც, მომწამლელ ნივთიერებათა გამოყენების ფაქტის დამალვითა და სადამსჯელო რაზმების მოქმედების რაიონში დეგაზაციის ღონისძიებათა არ გატარებით სამხედრო ხელმძღვანელობამ ხელი შეუწყო ადამიანთა, განსაკუთრებით ბავშვებისა და მოზარდების მასობრივ მოწამვლას, რაც 9 აპრილის ტრაგიკული მოვლენების შემდეგ 2-3 კვირის განმავლობაში გრძელდებოდა. გასაგები მიზეზით სამხედრო ხელმძღვანელობა დიდხანს ჯიუტად უარყოფდა ტოქსიკური ქიმიური ნივთიერებების გამოყენების ფაქტს. ეგრეთ წოდებული ჩირიო მუხას, ცრემლსადენი ნივთიერების,
Клорацетофенონის გამოყენება აღიარეს მხოლოდ 14 აპრილს, ხოლო ვიეტნამის ომიდან ცნობილი ავადსახსენებელი CS-ის ძლიერ მოქმედი მომწამლელი ნივთიერების გამოყენება კი აღიარებული იქნა მხოლოდ თვის ბოლოს. და ისიც საზოგადოების და მოსკოველი, კიეველი და სარატოველის სახალხო დეპუტატების დაჟინებული ზეწოლის შედეგად. გამოყენებულ მომწამლელ ქიმიურ ნივთიერებებს შორის ტოქსიკოლოგიის უცხოელმა ექსპერტებმა ცოტა ხნის წინ დაადგინეს ძლიერ მოქმედი მხუთავის ხამის ქლორპიკრინის არსებობა, რომელსაც პირველ მსოფლიო ომში იყენებდნენ. იმპაქტმა, რომ ექიმები თავიდანვე არ ფლობდნენ ინფორმაციას მომწამლელი ნივთიერებების შემადგენლობისა და სტრუქტურის შესახებ, უკიდურესად გაართულა მკურნალობა და მოსახლეობის საყოველთაო უკმაყოფილება და აღშფოთება გამოიწვია. მოწამლულთა დიდმა ჯგუფმა ამასთან დაკავშირებით შიმშილობა გამოაცხადა. გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ მომწამლელი ქიმიური ნივთიერებები გამოიყენებოდა არამარტო მთავრობის სასახლის წინ მოედანზე, არამედ მიმდებარე ტერიტორიებზეც. ჯარისკაცები შხამიან კაფსულებს ისროდნენ შენობებში, სადაც ადამიანები მდევარს ემალებოდნენ. დღეისთვის მოწამლის ნიშნებით სამედიცინო დაწესებულებებს მიმართა უკვე 3500-ზე მეტმა ადამიანმა, რომელთაგან სტაციონალური მკურნალობა უტარდება 500-მდე ადამიანს. ზოგიერთის მდგომარეობა ჯერ კიდევ მძიმეა. ამ მონაცემებს ადასტურებენ საერთაშორისო წითელი ჯვრის წარმომადგენლები, ექსპერტების ჯგუფი ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ექიმები ადამიანის უფლებებისთვის, ექსპერტები საფრანგეთიდან, ექიმების საზღვრებს გარეშე. არანაკლებ ტრაგიკულად წარიმართა მოვლენები 9 აპრილის შემდეგ. თბილისში საკომენდანტო საათის შემოღებას, რაზედაც მოსახლეობას ეცნობა რამოდენიმე წუთით ადრე მის ძალაში შესვლამდე, უმძიმესი შედეგი მოყვა. საკომენდანტო საათის გამოცხადებიდან 9 საათის შემდეგ დაიღუპა ახალგაზრდა მამაკაცი, რომელსაც საქარემინიდან მიბჯენით ესროლეს. დაიჭრა რამდენიმე ადამიანი, მათ შორის 12 წლის ბიჭუნა, რომელიც ველოსიპედით სეირნობდა. 9 აპრილის ტრაგიკულ მოვლენათა უარყოფითი შედეგი თავს იჩენს დღესაც, განსაკუთრებით იმ ბავშვებსა და მოზარდებს შორის, რომელთაც უცხოელი სპეციალისტების დასკვნით აღენიშნებათ ეგრეთ წოდებული კატასტროფაზე მასობრივი ფსიქოგენური რეაქციის სინდრომი. უნდა აღინიშნოს დაძაბულობის უკიდურესად მაღალი დონე რესპუბლიკაში, რაც ნებისმიერ დროს შეიძლება გადაიზარდოს სხვადასხვა ქმედებებში, რომელთა წინასწარმეტყველება შეუძლებელია. მხოლოდ დამნაშავეთად დაშჯა და სრული საჯაროობა აგვაცილებს ამ ტრაგედიის კატასტროფულ ზეგავლენას ჩვენი მოქალაქეების ქცევაზე და მორალურ მდგომარეობაზე მთელი ქვეყნის მასშტაბით. 9 აპრილს ქალაქ თბილისში მომხდარი ტრაგედია და მისი შედეგები მთელი ქართველი ხალხის მიერ აღიქმება, როგორც საერთო ნაციონალური უბედურება, რომლის მნიშვნელობას ცილდება ნაციონალურ საზღვრებს და ხალხის უფლებებისა და თავისუფლების საერთო საკაცობრიო პრინციპებს ეხება. როგორ მოხდა, რომ სამართლებრივ სოციალისტურ სახელმწიფოში განვითარდა მსგავსი ტრაგიკული მოვლენები, რაც არღვევს ხალხის ძირითად საკონსტიტუციო უფლებებს და ჰუმანურობის საყოველთაოდ აღიარებულ პრინციპებს? 9 აპრილს თბილისში დატრიალებული ტრაგედიის დროს თავი იჩინა ამჟამად საბჭოთა კავშირში მოქმედი სამართლებრივი მექანიზმის სრულმა უსუსურობამ, რის შედეგადაც არამარტო ცალკეული ადამიანების, მთელი რესპუბლიკის ბედი შეიძლება აღმოჩნდეს უპასუხისმგებლო რეაქციული ძალების დარტყმის ქვეშ, რომლებიც დემოკრატიზაციის და პროგრესის პროცესს ეწინააღმდეგებიან. აცნობიერებენ კი ადამიანები, რომლებიც მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ ალესილი ნიჩბებისა და მომწამლელი ნივთიერებების გამოყენების ბრძანებას გასცემენ, რომ ამით ისინი კლავენ სულს მთელი თაობის, მთელი ხალხისა და გამოუსწორებელ დარტყმას აყენებენ ეროვნებად შორის ურთიერთობებს, რაც უმძიმეს უარყოფით შედეგს გამოიღებს მომავალში. თბილისში განვითარებული სისხლიანი მოვლენების დროს პარტიული და საბჭოთა სამხედრო უწყებების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებათა კანონიერების სამართლებრივი ანალიზი ცხადყოფს, რომ ჩვენთან ხშირად უპასუხისმგებლოდ ირღვევა ხალხების სუვერენული კონსტიტუციური უფლებები და რომ ჩვენს ქვეყანაში სამართლებრივი სახელმწიფოს ფორმირების პროცესი ჯერ კიდევ ჩანასახობრივ მდგომარეობაშია. ჩვენ მოგიწოდებთ თბილისში მომხდარი ამ სისხლის ღვრის, სისხლიანი 9 აპრილის შედეგების ღია, საჯარო, პასუხისმგებლობით გამშვალული გამოძიებისკენ, ამ დანაშაულზე რეალურად პასუხისმგებელი პირების გამოვლენისა და დასჯისკენ, თუნდაც ისინი სამხედრო და პოლიტიკური ხელისუფლების უმაღლეს ეშელონებს მიეკუთვნებოდნენ.
დამნაშავეთა დაუსჯელობა მთელი საზოგადოების მიერ აღიქმება როგორც განუკითხაობა უმაღლესი პარტიული აპარატის და სამხედრო ხელმძღვანელობის მმართველობაში. მომხდარ მოვლენებს პოლიტიკური შეფასება უნდა მიეცეს. ქვეყნის უმაღლესი ხელისუფლებისთვის წინასწარ უნდა ყოფილიყო ცნობილი, რომ იგეგმებოდა ასეთი მასშტაბის, ასეთი პოლიტიკური შედეგების მქონე აქციები. გენერალ პოლკოვნიკი როდიონოვი თბილისში 1989 წლის 9 აპრილს განხორციელებული სადამსჯელო ოპერაციის გასამართლებლად იმოწმებს საბჭოთა კავშირის უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმის 1988 წლის 28 ივლისის ავადსახსენებელ ბრძანებულებას საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა სამინისტროს შინაგანი ჯარების უფლებებისა და ვალდებულებების შესახებ საზოგადოებრივი წესრიგის დაცვისას. თბილისში განვითარებულმა ტრაგიკულმა მოვლენებმა ცხადყო რამდენად საშიშია ეს ბრძანებულება, როცა მას თვითნებურად განმარტავენ. და დღის წესრიგში დააყენა აუცილებლობა მისი გადახედვისა და სრული გაუქმებისაც კი. იგივე ეხება ზოგიერთ სხვა საკანონმდებლო აქტს, მაგალითად 8 აპრილს მიღებულს, რომელიც დროში ასე საოცრად დაემთხვა თბილისში განვითარებულ ტრაგიკულ მოვლენებს. ამას უკავშირდება კერძოდ ეგრეთ წოდებული განსაკუთრებული დანიშნულების ნაწილების, პროფესიონალი მკვლელების, როგორც მათ ხალხი უწოდებს, სამართლებრივი სტატუსის საკითხი. სპეციალიზებული ნაწილებისა, რომლებიც თბილისში განხორციელებული ოპერაციის დროს განსაკუთრებული სისასტიკითა და არაადამიანურობით გამოირჩეოდნენ. 9 აპრილსა და მის შემდგომ პერიოდში თბილისში დატრიალებული ტრაგედიის გამოძიების პროცესში გამოვლინდა საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის მეორე მდივნის ბორის ნიკოლსკის არასახარბიელო როლი ამ მოვლენებში. ის არც კი გამოცხადდა საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს კომისიის ხდომაზე, რომელიც 9 აპრილის მოვლენებს შეისწავლის. ამასთან დაკავშირებით მიზანშეწონილად მიმაჩნია, რომ აქ საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირის სახალხო დეპუტატების ხრილობაზე დავაყენოს საბჭოთა რესპუბლიკებში ეგრეთ წოდებული მეორე მდივნის როლისა და ფუნქციის საკითხი, რომელიც ცენტრიდან იგზავნება და ინიშნება. ეგრეთ წოდებული ნამესტნიკობის მსგავსი ინსტიტუტის შექმნის პრაქტიკა, რომელიც უკავშირდება უძრაობის ეპოქას და შესაძლებელია უფრო ადრეულ პერიოდსაც კი, არ შეიძლება გამართლებულად ჩაითვალოს პოლიტიკური რეფორმებელ პირობებში. როგორც წესი, ეს ადამიანები არ იცნობენ ადგილობრივი მოსახლეობის ეროვნულ ტრადიციებს, კულტურასა და ენას, რაც იწვევს ფართო საზოგადოების უკმაყოფილებას და ხალხის უნდობლობას ასეთი ხელმძღვანელის მიმართ. მე მეჩვენება, რომ დღევანდელ პირობებში მსგავსი ინსტიტუტი გვევლინება ანაქრონიზმად და უნდა გაუქმდეს. საბჭოთა რესპუბლიკის მთელი ხელმძღვანელობა უნდა ირჩეოდეს მხოლოდ ადგილობრივ მკვიდრთაგან, რესპუბლიკაში მცხოვრებ ხალხთა ნაციონალური გრძნობების და ეროვნული ღირსების გათვალისწინებით. ჩვენი რესპუბლიკის მთელი მოსახლეობის ეროვნული გრძნობების შეურაცხმყოფელი უმაღლესი ცინიზმის გამოვლინებად გვესახება მაგალითად ის, რომ გენერალ პოლკოვნიკი როდიონოვი დღესაც ბრძანდება სსრკ სახალხო დეპუტატების ხრილობაზე, როგორც ქართველი ხალხის რჩეული და მისი წარმომადგენელი, მიუხედავად იმისა, რომ მისმა მომრჩევლებმა უკვე გამოუცხადეს მას როგორც დეპუტატს უნდობლობა და გაიწვიეს ის მოქმედი კონსტიტუციის შესაბამისად. გენერალ პოლკოვნიკ როდიონოვს არ აქვს არც მორალური და არც იურიდიული უფლება რჩებოდეს სახალხო დეპუტატად საქართველოდან. სახალხო დეპუტატი უნდა აცნობიერებდეს, რომ ის არის ხალხის რჩეული, მისი ინტერესების დამცველი და არა მისი დამსჯელი. ვამთავრებ რაჩემს გამოსვლას დაკავშირებულს თბილისში მომხდარ ტრაგიკულ მოვლენებთან და იმ უმძიმეს შედეგებთან, რაც მათ ქართველი ხალხის ცხოვრებაში იქონიეს. მინდა მოვიყვანო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, უწმინდესის და უნეტარესის ილია მეორის სიტყვები, რომელიც მან 9 აპრილის მოვლენათა შემსწავლელი კომისიის წევრთან, აკადემიკოს სახაროვთან საუბარში წარმოთქვა. მოხდა ისე, რომ სწორედ ქართველმა ხალხმა იტვირთა ამ მძიმე ჯვრის ზიდვა და ამით სხვა ხალხებს აცილა ეს ოდენ მძიმე განსაცდელი. მსგავსი რამ არსად და არასდროს აღარ უნდა განმეორდეს.